გამარჯობათ კიდევ ერთხელ. მეც გავხურდები, არ ვიცი, ეხლა უნდა ჩავართო და კითხვებს გავცე პასუხი. მეცა ვიპოვო სტრიმი. თქვენთან ერთად ვარ. ჰოლოზეუმის პეიჯზე და ჰოლოზეუმის პეიჯზე თუ პოდკასტ ჰაბის პეიჯზე და ხო, ჰოლოზეუმის ერთი და იგივე ის მოდის, ხო? და ჩემთან რაღაც ჩემ თავს ვერ ვხედავ, გვიან მოდის. ხო, აი ხა მგონი გამოვჩდი. ნუ ჩემთვის ესეა რა. მოდი დავიწყებ ეგეთი რაღაც რა. რო დავსვი ეს კითხვა, რო დავდე ესე იგი დავდე პოსტი ჩემს პირად გვერდზე, სადაც თქვი რომ გავცემდი კითხვებს პასუხს 5 წუთში და მეგობარმა თან ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანმა ადამიანმა რაღაცეებში რომ დამეხმარა, უცებ მომწერა ესეთი კითხვა, წავიკითხავ კითხვას და ჯერ იმით დავიწყებ რა. აიცა? ხო ისმის ყველაფერი ტექნიკურად წqabშია, ხო? ვა, მაიცა სად არის კითხვა? აი ვიპოვე. ესეთ რამეს წერს ლევან. ამ ქვეყანაში თითოეულ ჩვენგანს ძალიან ბევრი პრობლემა აქვს. ზოგჯერ გგონია, რომ ბრძოლაში მარტონი ვართ. არა და ყველანი სხვადასხვა ფლანგზე ვიბრძვით განსხვავებული ფორმებით. როგორ შეიძლება გაერთიანდეთ არა ფიზიკურად, არა ფორმალურად, არა ვინმეს დასანახად, არა Facebook ჯგუფში ან რაიმე ორგანიზაციაში, არამედ რაღაც სხვა ფორმით ისე, რომ ყველამ ვიპოვოთ და ვიგრძნოთ ერთმანეთი. ჩემი კითხვა ლაივისთვის ეს არისო. მოდი კიდევ წავიკითხავ რა. ლევან, ამ ქვეყანაში თითოეულ ჩვენგანს ძალიან ბევრი პრობლემა აქვს. ზოგჯერ გგონია, რომ ბრძოლაში მარტონი ვართ, არა და ყველა სხვადასხვა ფლანგზე ვიბრძვით განსხვავებული ფორმებით. როგორ შეიძლება გავერთიანდეთ არა ფიზიკურად, არა ფორმალურად, არა ვინმეს დასანახად, არა Facebook ჯგუფში ან რაიმე ორგანიზაციაში, არამედ რაღაც სხვა ფორმით, ისე რომ ყველამ ვიპოვოთ და ვიგრძნოთ ერთმანეთი. ვიპოვოთ და ვიგრძნოთ ერთმანეთი. ძალიან რთული კითხვაა, მაგრამ ყველა კითხვას აქვს პასუხი. მე თუ ეხლა ვიტყვი, რომ ამ კითხვაზე პასუხს ვერ გავცემ, ჩემ თავთან დამთავრდება და ვიტყვი, რომ არ შეეცადო ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. იმიტომ რომ ძნელი კითხვა, როგორ შეიძლება, როგორ თქვა, ვიპოვოთ. ვა. რას ნიშნავს გავერთიანდეთ? მოდი თქვენთან ერთად ვიფიქრებ. აი თქვენთან ერთად ვფიქრობ, რას ნიშნავს გავერთიანდეთ? იმიტომ რომ ნახეთ, ხანდახან ზოგიერთი სიტყვის ნიშნულობის გასაგებად უარყოფის მექანიზმი უფრო ადვილია ხოლმე. მაგალითად, რომ გავერთიანდეთ, გაერთიანება არ არის ეს, გაერთიანება არ არის ეს, უფრო ადვილი სათქმელია. და პრინციპში ილიამ ჩამოწერა, რომ ეგრე სახელი თქვი ხო, მაგრამ მოკლედ ილიამ ჩამოწერა თავის კითხვაში ესე იყო, რომ არა რამე ორგანიზაციაში, არა რამე Facebook ჯგუფზე, არა ფორმალურად, არა ისე, არა ასე. ანუ პრაქტიკულად ილიამ უკვე თვითონვე დაიწყო კრისტალიზაცია და ნათელის მოფენა იმას, რას ნიშნავს სიტყვა გავერთიანდეთ. მოდი, დავიწყოთ ისე, კიდევ წავიკითხავ რა. ესე იგი, ყველას ბევრგანს საგვაქვს, ბევრი პრობლემა გვაქვს და სხვადასხვა ვიბრძვით ფორმით, ხო და გავერთიანდეთ არა ფიზიკურად, ანუ გაერთიანება არ არის ფიზიკურიო, ვეთანხმები, არა ფორმალურად,
არა ვინმეს დასანახად, არა Facebook ჯგუფში, ან რაიმე ორგანიზაციაში ილიას მიაჩნია, რომ ეს ყველაფერი არ არის გაერთიანება. და მეუბნება, მაშინ რა არის გაერთიანება და ვეუბნები ილიას. ვეუბნები ილიას, რომ შენ უკვე დაიწყე იმ კითხვაზე პასუხის გაცემა, რა არის გაერთიანება. იმიტომ რომ ზოგიერთი სიტყვა ძალიან ძნელია, რომ მისი რეალური დეფინიცია მოახდინო. ანუ თქვა, რომ გაერთიანება არის გინდა თუ არა ეს, იქნებოდა მცდარი, იმიტომ რომ ვიღაცისთვის, არა, იმიტომ კი არა, რომ ყველა სუბიექტურები ვართ, არა, გაერთიანება ერთი და იგივე რაღაცა არის. შენთვის, ჩემთვის, როდესაც ერთიანი ვართ, ეს რასაც ნიშნავს, არ შეიძლება რომ ეს შენთვის გაერთიანება სხვა რამეს ნიშნავდეს და შენთვის გაერთიანება ნიშნავდეს ფიზიკურ გაერთიანებას და ჩემთვის რაღაცნაირ სხვანაირ გაერთიანებას. არამედ ის რაც სინამდვილეში გაერთიანება არის, ის ერთი და იგივეა. მაგრამ მისი აღწერისთანავე ის აღარ არის. როგორც კი ვიძახით, მოდი ფიზიკურად გავერთიანდეთ, ეგრევე ხვდები, რომ ეგ არ არის გაერთიანება. და იმიტომ კარგი კითხვაა რა, მადლობა რომ ესე დამისვი. რაც პირდაპირ შეიძლება ძალიან გამიგზელდა ამ კითხვაზე პასუხის გაცემა და აბა რა ვქნა, ვიცი რას ვიზავ, სხვა კითხვებზეც ნელ-ნელა გადავალ და იმ სხვა კითხვების წაკითხვისას თან ამ კითხვას არსად არ გავექცევი ბოლომდე. ცენტრალური კითხვა გამომივიდა, რომ არა, ცენტრალური რატო, ანუ სანამ არ გავცემ ამ კითხვას ბოლომდე პასუხს, მანამდე დავტოვებ. შეიძლება დღეს აქაც რომ არ გამომივიდეს უფრო სრულფასოვნად, კიდე მერეც ვეცდები. მაგრამ ნახეთ, იმის მერე რაც ჩამოთვალა ილიამ რა არ არის, მაგალითად რომ ეს არ არის ფიზიკური გაერთიანება და ასე შემდეგ. ეგენი რომ ჩამოთვალა, მერე კიდე ბოლოს მიაწერა ესე კითხვას. ნახეთ, არამედ რაღაც სხვა ფორმით ისე რომ ყველამ ვიპოვოთ და ვიგრძნოთ ერთმანეთი. ანუ ამ დროს ილიამ იგივე გააკეთა მაპატიე. ანუ კი კარგად ჟღერს ვიპოვოთ და ვიგრძნოთ ერთმანეთი. მართლა კარგად ჟღერს, მაგრამ ეგეც არ არის გაერთიანება. ანუ რა არის გაერთიანება, როგორც კი ვიტყვით, რომ გაერთიანება არის რომ ვიპოვოთ და ვიგრძნოთ ერთმანეთი, ის რანაირი გაერთიანება იქნება, ის გაერთიანება ხო ჩვენთვის მიუწვდომელია, როცა ხდება გაერთიანება, ვერ დავარქმედი, რომ იმ დროს ვიპოვეთ და ვიგრძნით ერთმანეთი. არ ვიცი ეგ სიტყვები ვიპოვეთ და ვიგრძნით ერთმანეთი სრულად ლიმიტს ადებს იმ იდეას, რასაც გაერთიანება ნიშნავს. ასე რომ მაგ-კითხვაზე პასუხი ყველა ჩვენგანმა შიგნით შეგვიძლია ვიპოვოთ. ვიღაცამ რომ ვკითხოთ, სიყვარული რა არისო? და მე ვიღაცა იტყვის, რომ ეს სიყვარული, ეს ანუ დედაშვილის სიყვარული, ან იმას რომ ის სიყვარს, ეს არის და რომეო და ჯული, ეს არისო სიყვარული, ამეებს იტყვის, მაგრამ სინამდვილეში ყველამ შინაგანად ვიცით, რაზედაც ვლაპარაკობთ, ხო? შეიძლება მეგობრობაზე ვილაპარაკოთ, არ გეგონოთ რომ ეს სიყვარული რაღაც აღმატებულ სიტყვად და იმისთვის გამოვიყენე უცებ მომეჩვენ, არა, იმიტომ რომ ამ სიტყვითაც ხშირი სპეკულირება მიდის. რა მეგობრობა, ვინმე შეუძლია თქვას ზუსტად რა არის მეგობრობა? ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მეგობრობის ერთი გამოხატულება, მეორე გამოხატულება, მაგრამ ვთქვათ, რომ ეგ გამოხატულება არის მეგობრობა, იქნებოდა არასწორი. ერთადერთი ვისაც შეუძლია თქვას რა არის მეგობრობა, შიგნით იცით თქვენ. იგივენაირად არის რა არის გაერთიანება, როგორც კი ვიძახით, რომ გაერთიანება არც ფიზიკური გაერთიანება, არც ორგანიზაციის რაღაც page-ზე გაერთიანება, არც ის არის და მე ვიტყვით, რომ არც ერთმანეთის გზნობა და არც ერთმანეთის პოვნა არ არის. და ესე რომ ამობ ტვინი იძახის, აბა რა არის და ვერ იპოვი რა არის და ეგრევე გაჩუმდება ტვინი. არ ვიცი ეს ახლა ისეთი ჩანართი იყო, ალბათ სხვა დროს თუ შევძლებ რომ ისეთი კონდეს პლატფორმა და შესაძლებლობა რომ
მეტად და მეტად ავხსნა ხოლმე აზრი მაგარი ეხა ესეთ რაღაცას ვიტყვი რა სიტყვაზე აი ოდნავ რო ახსნა რა წამომცდა წეღან მუხტში თავშოთ მე რო გკითხოთ 2x2 რამდენია არ ვიცი რამდენი ადამიანი უყურებს მაგრამ 4-ო უნდა გასმულიყოთ თავში და თუ გკითხავთ 227-725-ზე რამდენია თქვენი ტვინი იტყვის მოდი დავიწყებთ ძებნას და ამოიღებთ კალკულატორს და დაიწყებთ გამრავლებას მაგრამ თუ ჩემი კითხვა იქნება რა არის გაერთიანება ან თავისუფლება ან რაღაც ესეთი სიტყვა რეალურად შენი ტვინი მიხვდება რომ არც კალკულატორი უშველის არც 2x2-ნაირი და მიხვდება რომ მე ვერ გავცემ ამ კითხვას პასუხს და როგორც კი ამას მიხვდება ტვინი გაჩუმდება და რომ გაჩუმდება მე რაც რჩება ის არის გაერთიანება სხვა რა შეიძლება იყოს გაერთიანება მაგრამ ვიცი რომ პასუხი გვინდა რომ აბა რა ვქნათ დღეს ეხლა როგორ რა ვქნათ აი ხვალ გამოვიდე და რა გავაკეთო ეს არ არის ჩემი საქმე მე ვიცი კითხვა იყო რა არის გაერთიანება იმ კითხვაში იყო ჩამონათვალში ბევრი რაღაცა რაც მას არ მიაჩნდა გაერთიანებად ბოლოში ანუ ორგანიზაცია page-ში და რაღაცეებში და ნამდვილი გაერთიანება როგორ ვქნათო და ესეთი და სხვა ფორმით რომ ყველამ ვიპოვოთ და ვიგზნოთ ერთმანეთი აი ეგეც არ არის ჩემი აზრით იმიტომ რომ სახელი დავარქვით მაგის მერე უნდა თქვა რომ ვიპოვოთ და ვიგზნოთ ერთმანეთი ისევე როგორც ფიზიკურად დაუდგეთ ერთმანეთს და კიდე რა შეიძლება Facebook ჯგუფში გავერთიანეთ ეს ყველაფერი არის რაღაც გაერთიანების ფორმები მაგრამ გაერთიანებასთან რეალურად კავშირი არ აქვს შემდეგ კითხვას ახლა ვეცდები არ ვიცი ხეში უნდა შევიდე და ნახო მეტი არ ვიცი არის თუ არა კითხვა ხო, მოკლედ, ეხლა უკვე ამ კითხვა-პასუხის მართალი ერთი კითხვა იყო, მაგრამ ამ კითხვა-პასუხის საკითხი ამოიწურა, უნდა ისინი მოვიდნენ, რა ქვია, ჰოლოტროპული სუნთქვის გუნდი მოვიდა და იქ ისუნთქებენ, მაგრამ რა მინდა კიდევ თქვა, ეს ტუნელი, რომელშიც ეხლა თქვენ იხედებით, სადაც მე ვზივარ, სარკეებიანი ტუნელია, ანუ კოლეიდოსკოპი არის გაკეთებულია, უნდა ყოფილიყო კიდევ ზედაფართი არის აქ, სადაც ახლა ის ჰოლოტროპული სუნთქვის იქნება, რა ქვია, სეანსი ჩატარდება, როგორც სატელევიზიო შოუ და იქ არის იქ უნდა გაკეთებულიყო კიდე სარკეების მუზეუმი, რომლის სადემონსტრაციო ერთ-ერთი ინსტალაციაა და მეორე ინსტალაცია იქეთ არის, საიდანაც არქივის გადის, რა ქვია, ძირითადი ინტერვიუები გადის ხოლმე. და ეხლა რატო ვამბობ ამას? იმიტომ რომ რაღაცნაირად სიმბოლური არის ეს ტუნელი. რატო არის სიმბოლური? იმიტომ რომ ჯერ ერთი სარკეებიანია. სარკე ჩემთვის სიმბოლურია. მეორე სარკე ჩემთვის კი არ არის სიმბოლური, სარკეში ვიყურებით. მე მახსოვს იმ გუნდთან ერთად, ვისთან ერთადაც დავაარსე სარკე, მაშინ დავარქვით ესეთი სლოგანი ვთქონდა. ბევრი მაშინდელ სარკეელს ემახსოვრება კედელზე დაწერილი თითო ასო ამოვბეჭდეთ პრინტერზე და ესე დავწერეთ ეს იყო ჩვენი ოთახის დიზაინი ESM-ში სარკე ირეკლავს შებრუნებულ ჭეშმარიტებას ჩვენ ვირეკლავთ სარკეს ეხაც არ მესმის რას ნიშნავს ეგ უბრალოდ კარგად ჟღერდა ნახეთ სარკე ირეკლავს შებრუნებულ ჭეშმარიტებას ჩვენ ვირეკლავთ სარკეს. ეს იყო პირველი წინადადება, რომელიც სარკეს სიტყვა სარკის გარდა იყო ჩვენ ბრენდთან ასოცირებული. მერე ბრენდინგი და თემები, რა თქმა უნდა, განვითარდა, მაგრამ ჩვენ მაგ დროს ესეთი წინადადებით ავწერეთ და ვინმეს თუ გესმით, რას ნიშნავს ეს წინადადება, თქვენც მითხარით, იმიტომ რომ დღემდე ვერ გავრკვეულ ვარ. მაგრამ რაღაცას ნიშნავს. ეს ტუნელი სარკეებიანი მუზეუმის, სარკეების მუზეუმის, იცით რატომ მინდოდა სარკეების მუზეუმის გაკეთება, მაგასაც გეტყვით, გამახსენდა, მას მერე რაც მუზეუმების თემით დავუკავდი, მე გამახსენდა, რომ ალბათ ყველას გემახსოვრებათ ის სიცილის ოთახი რო ერქვა, ეხაც არის, მაგრამ ეხა ისეთ ფასეულობას არ წარმოადგენს, მაგრამ მახსოვს აი
მე ვაკის პარკშიც ბევრგან მუშტაეთში ბევრგან ყველგან სიცილის ოთახში აუცილებლად მინდოდა შევსულიყავი და ვიფიქრე რომ აი ხა ბავშვებს რომ ყველაზე მაგარი სიცილის ოთახი მოუწყო ოღონდ მარტო ბავშვებისთვის არ იყოს და ესეთი ლამაზი იყოს როგორც ეს არის უსასრულობაში ვდგევარ აქ უსასრულო სიღრმეა ზემოთ ყველა მხარეს უსასრულო სიღრმეა მხოლოდ სარკეს შეუძლია ესეთი ანარეკლების უსასრულობა გამოიწვიოს მოკლედ ამ ტუნელის კიდევ მეორე დანიშნულება, ანუ გარდა ჩემთვის სიმბოლურობისა, კიდე გადავაქციეთ პლატფორმად, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მოვიდეს, აი გურამ შეროზიამ თქვა, რომ ჩავერთვებიო სიტყვაზე აქედან შეიძლება, მაგრამ ასევე ნებისმიერ ადამიანს სხვა ადგილებშიც, მაგრამ ეს არის ის ადგილი, სადაც აი ესე დევს ეს მიკროფონი შემოდიხარ, იდე ჯდები ან იმ დროს ეთერი ან ჩანაწერი კეთდება და მე ჩვენ პეიჯზე დაიდება ხოლმე ან პირდაპირ ეთერში და ძირითადად იცი როდის გადის ანუ ესეთი მომენტებია ცარიელი მომენტები როცა ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მოვიდეს და აზრი გამოხატოს და შეუძლია აზრი არც გამოხატოს ნახეთ შეუძლია ესეთი რამე ქნას ანუ მიკროფონს აღარ დავდებ შეუძლია ადგეს და უბრალოდ შემოვიდეს აქ ბოლომდე აიხედოს, დაიხედოს და უკვე კადრშია, ნახეთ რა ლამაზი კადრია და ჩვენთვის არის ჩათვალეთ სანახაობის ნაწილი, როგორ შემოდიან ადამიანები და ათვალიერებენ ამ ულამაზეს სარკეებიან ინსტალაციას. და შეუძლია დაჯდეს და რამე თქვას, რა ვიცი, შეიძლება თქვას, რა ვიცი, ვინ უყვარს. ან შეიძლება თქვას, რომ აი ამაზე ოცნებობს. არ არის აუცილებელი მე არ ვიძახი რომ მოდით და გინდათ თუ არა პროტესტი გამოხატეთ თქო არა მოდით და თქვით რაც სათქმელი გაქვთ და პრინციპში მე ერთმანეთის სათქმელის საყურებლად საინტერესო არხი გამოვა YouTube-ზე იქნება ეს თუ ჰოლოზე ომის page-ზე თუ სადაც იქნება ყოველთვის ეღირება შეხვიდე და ნახო ვინ რას იძახის რა და ეს არის მაგის ტუნელი სარკეების ტუნელი არ ვიცი რა ვიცი და მე ერთად დავარქვათ მეც არ ვიცი ჯერ ეხლა ვთქვი რომ სახელიც სჭირდება ბრენდინგი ხო ყველაფერს სჭირდება ბრენდინგის გარეშე ჩვენ არ შეგვიძლია რომ აღვიქვათ და ბრენდინგით რასაც აღვიქვათ ის და რისი აღქმაც გვინდა არაფერ შუაში არ არის ერთმანეთთან და ეს ტუნელი მართლა უნდა აღვიქვათ რომ სათქმელი ტუნელი კი არ არის შემოდი გადი აიხედე უკიდეგანობა და გადი და უკვე მონაწილე ხარ. ეს არის ამის ტუნელი. მადლობა.